Ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ. გამარჯობა დიანა. პირდაპირ ეთერში. მადლობა თქვენ. პირველ რიგში მინდა რომ გამოვეხმაუროთ ამბავს შეერთებული შტატების გადაწყვეტილების შესახებ 95 მილიონთან დაკავშირებით და დღეს ირკვევა რომ ეს არის დაავადებათა კონტროლის ცენტრისთვის გამოყოფილი თანხების და პროექტების დაპაუზება და ხელისუფლების განმარტება ამ თემაზე რომ ამ ავადსახსენებელ მილიონებს ვერ მიაკვლიეს ბიუჯეტში. ხო. პირველში ბოდიში რო ტელეფონით გერთვებით, იმიტომ რომ ყურსას მენი ვერ ვიპოვე, სატავდე. მეორე მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ხელისუფლება სრულიად დაკარგული აქვს დიანა კონტროლი და განცდა ჩვენი მოქალაქეების საჭიროებებზე და პრობლემებზე. ის 95 მილიონი, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეხებოდა ყველაზე ჩაგრულ ადამიანებს. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ყოველ წლიურად ათასობით ადამიანს უწევდა უფასო მხარდაჭერას და უფასო მხარდაჭერას უწევდა სწორედ ამერიკელი ხალხის ფინანსური მხარდაჭერის საფუძველზე და შესაძლებლობით. ფაქტობრივი მოცემულობაა, რომ ავადსახსენებელს დღეს ეძახიან იმ მხარდაჭერას, რომელიც ჭირდება ჩვენ მოქალაქეებს კონკრეტული დაავადებების სამკურნალოდ. ამ ღირებულებას ხო ხვდებით ყველანი და სამწუხაროდ ხელისუფლებას არანაირი არც პასუხი გააჩნია, არც განცდა გააჩნია თანაგანცდა იმ მოქალაქეების მიმართ, რომლებსაც აქვთ საკმაოდ მძიმე გამოწვევები ჯანმრთელობასთან, ჯანდაცვასთან დაკავშირებით. არაფერს ვამბობ იმ ტიპის დაავადებების შესწავლაზე, რომელიც შეიძლება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. ერის ინტერესზე თუ ვინმე ფიქრობს ამ ქვეყანაში, სამწუხაროდ გამოდის, რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორები უფრო ფიქრობენ ამ ყველაფერზე და ხელისუფლებას არაფერი არ ანაღლებს ერთადერთი ბიძინა ივანიშვილის რუსული დაკვეთების შესრულების გარდა და ამ პროცესში პარალელურად ძარცვონ საქართველოს ბიუჯეტი. ის რომ ჯერ 95 მილიონიანი მხარდაჭერა შეწყდა, შემდეგ კიდევ რაღაც შეწყდა, დააკლდა მუნიციპალურ სერვისებს მხარდაჭერა სამინისტროებში. ჩვენი საჯარო მოხელეების რიგი ნაწილი სწორედ ამსგავსი მხარდაჭერი და დახმარებებით ფინანსდებოდნენ. თუ სახელმწიფო მათ უნიშნავდა რაღაცა სიმბოლურ სახელფასო ანაზღაურებას, დამატებითი ანაზღაურება საჯარო უწყებებში, გადამზადება იქნებოდა, ეს ტრენინგები იქნებოდა, შესაბამისი ცოდნის მოძიება, სამედიცინო პერსონალი, მათ შორის აუდიტის სამსახური, რომ აუდიტის სამსახურია დიანა, მათი გადამზადების პროცესშიც კი ჩვენი პარტნიორები ფულს ხარჯავდნენ, ხელფასებს ყოველთვიურად უხდიდნენ ჩვენ საჯარო მოხელეებს. იმის გამო რომ ამ ქვეყანას ოდესმე ხომ ეს ნახეთ ოცნების კომენტარებს თუ უსმინეთ, აი ცდილობენ რაღაცნაირად შეფუთონ რომ აი ლუგარის ლაბორატორია ვთქვათ რუსეთის ხელისუფლებას აღიზიანებდა და შეერთებულმა შტატებმა მიიღო გადაწყვეტილება ვთქვათ აქედან თანხების და პროექტების დაპაუზებაზე. რაღაც ტიპის უკუ ცდილობენ რაღაცნაირად შეერთებული შტატები დაამუნათონ ამ გადაწყვეტილების გამო. არა, სერიოზულია. ლუგარის ლაბორატორია, როგორც ცალკე აღებული ინსტიტუცია, მხოლოდ ერთი ნაწილია იმ დაფინანსების, რომლებზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ეს არის დაავადებათა კონტროლის ცენტრი ჯამურად, რომელსაც ყავდა ათასობით ბენეფიციარი, ათასობით თუ არა 10000ობით, სამწუხაროდ ზუსტი ციფრები არ ვიცი და ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს უკვე ეს ინფორმაცია გუშინ. ჩვენი პარტიის განცხადებაც დაიდო უბრალოდ კოალიციის სულ ახლახანს ამ თემაზე. დიახ, ჩვენი პოლიტიკური პლატფორმის განცხადება და პოზიციაც დაიდო ის ინფორმაცია, რომელსაც მივიღებთ მოქალაქეებს აუცილებლად მივაწვდით, რა ტიპის მხარდაჭერა დაკარგა სინამდვილეში ჩვენმა ქვეყანამ და ეს ხო დეტალია, სამხედრო მხარდაჭერა რო დაიკარგა, ესეც ხო ნაწილია, ყველა ეს არ დასრულდება, ავა იმ ტიპის ფინანსურ ოდენობაზე, რომელიც ჩვენს საჯარო უწყებებს დაარტყამ. სამხედრო მხარდაჭერის დაკარგვა, რომელიც კონკრეტულ ფინანსებში იყო ასახული, ძალიან ძიმე დარტყმა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ინტერესებისთვის. ჯანდაცვის სექტორი, განათლების სექტორი, იქ აუდიტის სამსახურში ჯერ რო არ ამბობენ და ფინანსები რო დააკლდა და ადამიანების ან სამსახურიდან გაშვება მოუწევთ, ან სხვა საჭიროებაზე მოკლება და შემდეგ უკვე ხელფასებში გადამისამართება. მთელი ჩვენი მაგას ვამბობდით, როცა რუსული კანონის შედეგებზე და რუსული რეჟიმის შედეგებზე ვსაუბრობდით, რომ ამ ქვეყანას 30 წლის განმავლობაში დამოუკიდებლობის დღის გამოცხადებიდან ჩვენს ქვეყანას ედგა გვერდით ჩვენი დასავლელი პარტნიორები. რუსეთი თუ ძარცვავდა
აუბედურებდა და კლავდა, ჩვენი პარტნიორები მხარს უჭერდნენ ამას. მაგიტომაც არის ევროპული, ჩვენ როცა ვამბობთ მამუკა ხაზარაძე, ხშირად ამბობს ხოლმე ეგეთ ფრაზას, რომ ეროვნული არჩევანი დღეს არის ევროპული არჩევანი და ზუსტად ესეა ყველა ეროვნული საკითხი. ირაკლი კობახიძე თუ სხვები რო ცდილობენ რომ გააუფასურო ჩვენი დასავლელი პარტნიორების როლი ჩვენ ქვეყანაში, ეროვნული საკითხი არ არის ჯანდაცვის უზრუნველყოფა ამ ქვეყანაში, ეროვნული საკითხი არ არის სამხედრო საქმის და თავდაცვის მხარდაჭერა ამ ქვეყანაში, თუნდაც იმ საჯარო უწყებების გამართულად და წარმატებულად მუშაობა, პროექტები, რომლებიც მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში ხორციელდებოდა, ტურისტული დაწყებული სამაციურე მეურნეობა, რომ სამაციურე მეურნეობებია რეგიონებს კარგად ესმით ამ ყველაფრის საჭიროება, ისიც კი ევროკავშირის, დანიის სამეფოს გრანტების, ნორვეგიის სამეფო გრანტების მხარდაჭერით არის გაკეთებული ბავშვთა ცენტრები, რომლებიც განსაკუთრებული საჭიროებებით არიან გამორჩეული, ხო? იქნება ეს აუტისტური სპექტრი, დაუნის სინდრომი თუ ასე შემდეგ. მათი საჭიროების ცენტრებიც კი ჩვენი პარტნიორების მიერ არის გახსნილი. მოხუცებულთა და ბავშვთა თავშესაფრები, პალიატიური მკურნალობის ცენტრები. მაშინ როცა საქართველოს ხელისუფლებამ დაივიწყა ქართველი ხალხი ჩვენს პარტნიორებს ახსოვდა თავისი მოქალაქეების გადახდილი თანხებით, რომელთაც დგება მათი ქვეყნის ბიუჯეტი, ისევე როგორც ჩვენი, მაგრამ ისინი თავის ბიუჯეტს თავის ქვეყანაში ხარჯავენ და პლუს ჩვენ გვეხმარებიან მეგობრებს და ჩვენები, ანუ ჩვენი სახელმწიფო და ამ შემთხვევაში ქართული ოცნება ჩვენივე ბიუჯეტს ძარცვავს და დახმარება, რომელიც უცხო ქვეყნიდან მოდის, ამ შემთხვევაში ჩვენ მეგობარი ქვეყნიდან, იმ დახმარება ისე იქცევენ, რომ იმ დახმარებასაც გვაკარგინებენ. ამას მეტი შეფასება არ ჭირდება, ამას ჭირდება გადაწყვეტილების მიღება მოქალაქეების მხრიდან და ხელისუფლების ცვლილებაზე ჩამოყალიბება. ასეთი, რომ აი პაპუაშვილი ასეთ რამეს ამბობს, რომ ჩვენ არ ვართ სხვა ქვეყნების დოტაციაზე მყოფი მაჩანჩალა ქვეყანა, რაღაც სუვერენიტეტის თემა, რომელზეც აპელირებენ მუდამ, აი ახლა საბიუჯეტო სექტორში და ამ ტიპის თქვით გადაწყვეტილებების საპირწონედ არის უკვე ხელისუფლების რიტორიკაში. ხელისუფლების რიტორიკა არის ცარიელი პროპაგანდა, მეტი არაფერი. ეს არის ბუშტი პროპაგანდით და ტყუილით სავსე, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეებს არწმუნებენ იმას, რომ თითქოს და მათ რაიმე ტიპის შესაძლებლობა გააჩნიათ. აბა ეგ უთხრას შალვა პაპუაშვილმა 100,000-ობით საქართველოს მოქალაქეს, რომელიც უცხოეთშია გახიზნული იმისთვის, რომ სამუშაო ადგილები იპოვოს. არ არის დოტაციაზე ეს ქვეყანა, დოტაციაზეა და ქართულ მოაოცრებამ შესვა დოტაციაზე ეს ქვეყანა, როცა 100,000-ობით ქართველი გარბის და ბიძინა ივანიშვილს ეყო იმის თავხედობა, გამოსულიყო სიტყვით ერთ-ერთ ცნობილ ბრიფინგზე და ეთქვა, რომ ამ ქვეყანაში არ იქნება სამუშაო ადგილები და იაფ ბილეთებს, ბილეთების სუბსიდირებას გაგიკეთებთ, რომ დაწახვიდეთ ქვეყნიდან და უცხოეთში იმუშაოთ, გადაიხვეწო და იქ მუშაობაზე როცა ვსაუბრობთ, იქ უცხო ქვეყანაში კი ანაზღაურება მაღალია, იმიტომ რომ განვითარებული ქვეყნები არიან და არ გვანან რუსეთს, მაგრამ მეორე მხრივ ვინმე კითხულობს ემიგრაციისთვის იქ ცხოვრება როგორი რთულია, ყოველგვარი უზრუნველყოფის გარეშე, სოციალური გარანტიების გარეშე, იმიტომ რომ ისინი ემიგრანტები არიან, ემიგრანტი არის საკმაოდ მძიმე სტატუსი და ეს ხო გააკეთა ბიძინა ივანიშვილი, ეს არ არის დოტაცია? და ჩვენი ეკონომიკის დიდი ნაწილი, 3 მილიარდი დოლარი ყოველწლიურად მხოლოდ გადმორიცხვაროა ემიგრანტების მხრიდან, გადმორიცხვა ემიგრანტებზე ვდგავართ და შალვა პაპუაშვილს, რომელმაც ამ წლების განმავლობაში თავის კოლეგებთან ერთად და ივანიშვილთან ერთად ისეთი ვაქხანალია მოაწყო, რომ წინა წლების ორი წლის განმავლობაში 70,000-ზე მეტი ახალგაზრდა წავიდა, 18-დან 27 წლამდე ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან და ბევრჯერ მითქვამს, რომ თუ აქამდე მიდიოდნენ ადამიანები მხოლოდ სარჩო საბადებლის საპოვნელად, რომ აქ ოჯახები შეენახათ, დღეს წარმატებული ადამიანები მიდიან, ეს კიდევ განსხვავებული შინაარსია, ტვინების გადინება მიმდინარეობს, წარმატებული იმედიც წაართვეს ამ ქვეყანას, იმედი, ოცნება, ყველაფერი წაართვეს და ამიტომ ამოცემულობაში მათი მხრიდან ეს არის ცარიელი პროპაგანდა და სიყალბე, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს მხოლოდ არჩევნების გზით. კი ბატონო, და ხელისუფლება ყველა კომენტარში, როცა ისინი ვთქვათ მედიასთან კომენტარს აკეთებენ, უბრუნდებიან საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილებას ამ თემას და გუშინაც ბატონი თალაკვაძე ამბობდა, რომ სამართალი ურმით კი არა, სწრაფი მატარებლი წამოეწია ლელოს ლიდერებსო, რომლებიც ადანაშაულებდნენ ხელისუფლებას და ცილს წამებდნენ და ახლა გაარკვია სასამართლომ ვინ იყო რეალურად პრობლემატური ამ кейსთან დაკავშირებითო. თუ გსურთ უპასუხოთ ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებს, რომ ხშირად კეთდება ამ თემებს. ხელისუფლებისთვის პასუხი არ მსურს, მაგრამ ძალიან მინდა რომ მოქალაქეებს განუმარტო და უთხრა მარტივი რამ.
საარბიტრაჟო სასამართლო არის ეკონომიკური სასამართლო, რომელმაც სამწუხარო დარიმჯერა იმ პოლიტიკურ მოტივაციებზე და პოლიტიკურ ფაქტორზე, კონტექსტზე, რომელმაც ეს ეკონომიკური შეთანხმება, ხელშეკრულება და კონტრაქტი ანაკლის კონსორციუმსა და საქართველოს მთავრობას რუსულ რეჟიმს შორის ჩააგდო და პოლიტიკურმა კონტექსტმა გაანადგურა ანაკლის პორტი. ეს იყო დაკვეთა და მე მოქალაქეებს გავახსენებ ერთ-ერთი ლიდერის, ქართული ოცნების ლიდერის, სპიკერის, ბიძინა ივანიშვილთან დაახლოვებული პირის და მათ შორის პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებას, რომან კაკულიას განცხადებას. თუ არ ვწდები, გონით თქვენ ეთერში გააკეთა ეს განცხადება. და გახსოვთ ეს განცხადება, სადაც მან აღიარა და თქვა უკვე ქართული ოცნებისთან კონფლიქტის შემდეგ, რომ ანაკლის პორტი ჩააგდო და დაბლოკა რუსეთმა. ხო ასე იყო, ხო არ ვიგონებ, თქვენ ცეთერში იყო ეს? ეს არ არის ზუსტიციტირება, მაგრამ შეიძლება ინტერპრეტაციის თემა არის და რაღაც ამდაგვარი თვითონ დაახლოებით ეგრე იყო, რომ ანაკლის პორტი ჩააგდო რუსეთმა. ანაკლის პორტი ჩააგდო რუსეთმა. დაახლოებით ესე იყო, მოქალაქეები გადაამოწმებენ ამას და ყოველ შემთხვევაში შინარსიც ეგეთ იყო და მე თითქმის ციტატაც ეგრე მახსოვს, დაახლოებითი სიზუსტით. კი ბატონო, ეს არის ძალიან ძიმე აღიარება და ამიტომ ამ პოლიტიკური სადაც ეკონომიკურ და ფინანსურ საკითხებს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა შესაძლებლობა გამოვიყენეთ, იმიტომ რომ მოქალაქეებს უპასუხებ და თქვენ ძდიანა ყველა შესაძლებლობა გამოვიყენეთ, როცა რუსული კანონი რამდენიმე დღის წინ ჩვენ გავასაჩივრეთ საკონსტიტუციო სასამართლოში, ჩვენ ხო გვაქვს მოლოდინი, რომ ყველაფერი ისე არ იქნება? რუსული კანონი დღეს კანონია, სამართლებრივად კანონია, მაგრამ სამწუხაროდ ეს მოცემულობა არსებობს. ამიტომ ჩვენ ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ვაჩვენოთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ვიბრძვით ამ ქვეყნის გადასარჩენად რუსული კანონის წინააღმდეგ, რუსული გავლენების წინააღმდეგ და საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის. და ანაკლის სპორტის აშენება არის საქართველოს ეროვნული ინტერესი და ერთადერთი რამ. სამწუხაროდ დღეს იმ ადამიანებს, ვისაც ეს შედეგი უხარია, სინამდვილეში უხარიათ 200,000 სამუშაო ადგილის არარსებობა ამ ქვეყანაში, 10,000-ობით სამუშაო ადგილის დაკარგვა მთელი ქვეყნის მასშტაბით, იგულისხმება სამეგრელოს, გურიის და მთელი დასავლეთ საქართველოს განსაკუთრებულად სამუშაო შესაძლებლობა და იგულისხმება ის, რომ საქართველოს არ ექნება ანაკლის სპორტის სანამ არ აშენდება უსაფრთხოების დამატებითი გარანტიები, მათ შორის რუსეთიდან დაცვის შესაძლებლობები. ამიტომ ანაკლის სპორტის ჩაგდება კინ უხარიათ, სადაც გზაც არ მიიყვანეს, რკინი გზაც არ მიიყვანეს, რა აზრი აქვს, ვინ აშენებს? ხო ანაკლის სპორტს მთავარი აშენდეს, მაგრამ გზაც კი არ მიიყვანეს, რაც სახელმწიფოს ვალდებულება იყოს. ანაკლის სპორტი აშენდება და სამუშაო ადგილები შეიქმნება ამ ქვეყანაში. ერთადერთი რამ, რაც მინდა მოქალაქეებს უთხრა, ამ მთელი ანალიტიკის და ფაქტების გათვალისწინებით დავირაზმოთ და 26 ოქტომბრის არჩევნებზე მშვიდობიანად შევცვალოთ ეს ხელსაყრელი. მადლობა ირაკლი კუპრაძეს, რომელიც ჩვენს კითხვებს პასუხობდა.